მონაწილეობისთვის. მადლობა მსმენელებს და გისურვებთ წარმატებას ყველას ერთად. მადლობა. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მართლა დიდი მადლობა, რომ ასეთი გადაღლილი და სტრესული პერიოდის მიუხედავად მაინც ხართ ამ ლექციაზე და გაქვთ ინტერესი. ჩემთვის პირველ რიგში უდიდესი პატივი არის. დღევანდელი ჩვენი თემა ეხება ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო სამართლებრივ მექანიზმებს. დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენთაგანი, ვინც სწავლობს ბაკალავრიატზე ან თუნდაც მაგისტრატურაზე, რაღაც გარკვეულ ინფორმაციას ფლობს. თუმცა, როგორც მე შემოხვედრია პროგრამებში, აღნიშნული მიმართულებით ძალიან ბევრი საგანი არ არის ხოლმე სავალდებულო, ამიტომ ძირითადად გვიწევს ხოლმე მე უფრო ტრეინინგებით, ან თქვათ იგივე დამატებით საათებით აი ამ კუთხით მუშაობა სტუდენტებთან. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს თვითონ თემატიკა მართლა მნიშვნელოვანია და თქვენს დაგაინტერესებთ, იმიტომ რომ ადამიანის უფლებები რა ეპოქაც არ უნდა იყოს, ყველა ვარიანტში იქნება ყოველთვის მოწინავე და აქტუალური, იმიტომ რომ სწორედ ადამიანები შეადგენენ ამ საზოგადოებას და ძირითადი, ასე ვთქვათ, დაცვის ობიექტი და სიკეთე ადამიანს უნდა იმსახურებოდეს. რაც შეეხება თვითონ ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალს, ზოგადად საერთაშორისო სამართლებრივი ნორმები ამ კუთხით უფრო მეტად ხდება მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში, თუმცა რა თქმა უნდა, მანამდეც ორმხრივ ხელშეკრულებებში და ასე შემდგომ იყო გათვალისწინებული გარკვეული უფლებები. თუმცა რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, რომ ის ჩამონათვალი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს საერთაშორისო კონვენციებში და თუნდაც იგივე სხვადასხვა ქვეყნის კონსტიტუციების ფარგლებში, მათ შორის საქართველოს კონსტიტუციის ფარგლებში, თავდაპირველად ესეთი ამოწურვადი და რაღაცა ესეთი შევსებული ჩამონათვალი არ არსებობდა. თავდაპირველად იყო საუბარი, თქვათ, იგივე საკუთრების უფლებაზე, მერე იყო სამართლიან სასამართლოზე და ასე შემდგომ. თუმცა ეს ყველაფერი უფრო მეტად შეიცვალა უკვე გაეროს შექმნის შემდგომ და რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ გაეროსთან არ იყო დაკავშირებული მეორე მსოფლიო ომის მსხვერპლთან, რის საფუძველზეც ფაქტობრივად ამ საერთაშორისო ორგანიზაციებმა დაიწყეს მუშაობა ამ მიმართულებით, როდესაც გადაწყდა მათი მოსაზრებით, რომ შიდა სახელმწიფოებრივი სამართლებრივი ნორმები არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანის უფლებები დაცული იქნას ბოლომდე. საერთოდ დღესაც დავისაგანია იმის თაობაზე, რა თქმა უნდა, თეორიების მიხედვით და მათი წარმომადგენლების მიხედვით, მათი მოსაზრებები განსხვავდება იმით, რომ საერთოდ ვინ უბოძა ეს უფლებები ადამიანს, როგორ ხდება მათი დაცვა, ან ვისგან ხდება დაცვა და ასე შემდგომ. ზოგადად უნივერსალურ ხასიათს ატარებს ადამიანის უფლებები და თავისუფლებები და დღესდღეობით უკვე დემოკრატიულ სახელმწიფოებში არსებული საკანონმდებლო რეგულაციები, რაც არის ფაქტობრივად საერთაშორისო სამართლებრივ ნორმებთან არის გაიგივებული თავისი შინაარსით, იმიტომ რომ ფაქტობრივად იგივე შინაარსის ნორმებს მოიცავს. თუმცა საერთაშორისო სამართალში მნიშვნელოვანი ის არის, რომ არსებობს ისეთი მექანიზმები, როგორც უნივერსალური ასევე რეგიონალური მექანიზმები, რომლებიც უკვე ადამიანის უფლებების დაცვას ახდენენ მისი ქვეყნის გარეთ და თუნდაც იმ შემთხვევაში, როდესაც პირი თვლის, რომ თავისი უფლებები დაირღვა თვითონ სახელმწიფოს მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს კონკრეტული უფლებამოსილება სახელმწიფოებმა მიანიჭეს თვითონ ამ ადამიანებს, ფიზიკურ პირებს, ინდივიდებს, რადგანაც ისიც, რომ საერთაშორისო სამართალში ძირითად მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოები და საერთაშორისო ორგანიზაციები გვევლინება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს მიდგომა, კლასიკური მიდგომა იცვლება უკვე, იმიტომ რომ საერთაშორისო სამართალი ძალიან დინამიურია და მათ შორის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალიც და რა თქმა უნდა, გარკვეულ ეპოქების ცვლებასთან ერთად და საჭიროებებიდან გამომდინარე, შეიძლება ეს კონკრეტული დებულებებიც იქნას შეცვლილი. ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალი გვაძლევს იმის ქმის საშუალებას, რომ ფიზიკური პირი შეიძლება გარკვეულწილად შეზღუდული სამართალ სუბიექტობით იყოს წარმოდგენილი საერთაშორისო სამართალში, როდესაც ის თვითონ მხარე როცა გამოდის, თქვათ, იგივე სახელმწიფოს წინააღმდეგ სასამართლო დაწესებულებაში, მაგალითად ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. მოკლედ, თვითონ ეს საერთაშორისო მექანიზმების საწყისი, როგორც ასეთი, საყოველთაო დეკლარაციასთან არის დაკავშირებული, რომელიც 1948 წელს იქნა მიღებული. ადამიანის უფლებათა კომისიამ იმუშავა ფაქტობრივად აი ამ ჩამონათვალზე, რასაც ადამიანის უფლებათა ჩამონათვალი ქვია. საბოლოო ჯამში მიიღო ეს დოკუმენტი, საყოველთაო დეკლარაცია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მისი მიღება და ხელმოწერა არ ავალდებულებდა სახელმწიფოებს, რომ თქვათ, იურიდიული ან სავალდებულო ხასიათის არ იყო. ეს იმას ნიშნავს რეალურად, რომ ფაქტობრივად
თუ დღეს არსებული ზოგიერთი საერთაშორისო კონვენცია არის სავალდებულო ხასიათის იმ კუთხით, რომ მაკონტროლებელი მექანიზმი გამოსცემს ისეთ გადაწყვეტილებას, რომ შესაძლებლად სახელმწიფოს ევალება, საყოველთაო დეკლარაციას მსგავსი ხასიათი და მსგავსი იურიდიული ბუნების არ არის. ის მაინც უფრო სარეკომენდაციო ხასიათის არის. თუმცა მინაგითაც, რომ გაეროს წევრი სახელმწიფოების ყველას ხელმოწერა აქვს ამ დეკლარაციას მიღებისთანავე. მიუხედავად მისი არასავალდებულო იურიდიული ხასიათისა, საყოველთაო დეკლარაცია იყო პირველი ნაბიჯი და მეორე უკვე ბიძგი იმისთვის, რომ მიღებული იყო სხვადასხვა სახის საერთაშორისო შეთანხმებები, მათ შორის იქნებოდა ეს უნივერსალური ხასიათის თუ რეგიონალური ხასიათის შეთანხმებები. მათ შორის განსხვავება ის არის, რომ საერთაშორისო სამართალში უნივერსალური მექანიზმები ძირითადად არის ისეთი კონვენციები უმეტესწილად, რომელიც თქვა გაეროს ეგიდით არის მიღებული და მათ გააჩნია თავისი მაკონტროლებელი მექანიზმიც, რაც თავარია, უფრო კომიტეტების სახით შეხვდება ესეთი მექანიზმები. ხოლო რაც შეეხება თვითონ რეგიონალურ მექანიზმებს, ისინი ძირითადად არის გარკვეულ გეოგრაფიულ რეგიონთან მიბმული და ასევე გააჩნიათ მაკონტროლებელი მექანიზმი, მაგრამ უკვე სასამართლოს სახით. ასეთი შეხვდება ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია და ევროპული სასამართლო, ასევე ადამიანის უფლებათა ინტერამერიკული კონვენცია და სასამართლო, ასევე ადამიანის უფლებათა აფრიკული ქარტია და ასევე მისი მარეგულირებელი აფრიკული რაც შეეხება თვითონ ამათ შორის განსხვავებას და როგორ ფუნქციონირებს ეს კონკრეტული ასე ვთქვათ მექანიზმები, ამაზეც დეტალურად მოგახსენებთ, რა თქმა უნდა. უნივერსალურ მექანიზმებს რაც შეეხება, მნიშვნელოვანი ფაქტი ის არის, რომ თითოეული მათგანი თავისი ბუნებით და ასევე რაღაც გარკვეულ წილად ფუნქციონირებით და კომპეტენციით ერთმანეთს გავს რაღაც გარკვეული ნიშანთვისებებით. ზოგადად მნიშვნელოვანი ნაბიჯი ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალში ზოგადად ის არის, რომ ამ მექანიზმებმა მისცა საშუალება ასე ვთქვათ ფიზიკურ პირებს, ანუ ინდივიდებს, რომ თქვათ უკვე თვითონ შეეტანათ განაცხადი, ასე თქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციაში, რათა საკუთარი დარღვეული უფლებები დაეცვათ სახელმწიფოებისგან. ეს არის მთავარი მონაპოვარი ამ საერთაშორისო მექანიზმების, რომელიც ადამიანის უფლებათა მიმართულებით იქნა შექმნილი. სახელშეკრულებო ორგანოები, რომლებიც ან კომიტეტების სახით არის შექმნილი, თითოეული მათგანის ასე ვთქვათ დახასიათება ძალიან შორს წაგვიყვანს, თუმცა საერთო დამახასიათებელ ნიშნებზე მოგახსენებთ. თითოეული მათგანი შედგება გარკვეული რაოდენობის ექსპერტებისგან, რომლებიც ასე ვთქვათ იცვლებიან ან ორი ან სამი წლის შემდგომ როტაცია ხდება გარკვეული ნაწილის. ზოგიერთი კომიტეტი შედგება 12 ექსპერტული კომიტეტები, არის მაგალითად ადამიანის უფლებათა კომიტეტი, რომელიც პირდაპირ მიბმული არის 1966 წელს მიღებულ სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებათა საერთაშორისო აქტს, ანუ ამ აქტით გათვალისწინებულ უფლებებს ზედამხედველობს ხელმომწერი სახელმწიფოების მხრიდან მათ შესრულებაზე, ანუ აწესებს კონტროლს. ასევე არის ეკონომიკური, სოციალური და კულტურული უფლებების კომიტეტი, რომელიც ამავე სახელწოდების პაქტის შესრულებაზე არის პასუხისმგებელი და ეს პაქტიც იქნა მიღებული 1966 წელს. ასევე შეგხვდება მაგალითად რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის კომიტეტი და ასევე ვთქვათ ბავშვთა უფლებების კომიტეტი, მახსენდება წამების წინააღმდეგ კომიტეტი და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ანუ ძალიან ბევრი საერთაშორისო კონვენცია არის შექმნილი გაეროს შექმნის შემდგომ პერიოდში და სხვათაშორის ერთ-ერთი ბოლო, ანუ არ გეგონოთ რომ აი თქვათ 50-იან ან 60-იან წლებში მოხდა ამათი შექმნა ერთდროულად, არამედ დინამიური პროცესი არის და თუნდაც იგივე მიგრანტ მუშათა უფლებების კომიტეტი და თავისი კონვენცია, რა თქმა უნდა, ასევე შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირთა კონვენციას და კომიტეტიც უფრო მოგვიანებით არის შექმნილი სადღაც 2000-იან წლებში. ანუ ეს პროცესი ფაქტობრივად არ წყდება, იმ საჭიროებების მიხედვით ხდება მათი ასე თქვათ ახალი კონვენციების შექმნა, რომ როდესაც დაფიქსირდება საჭიროება ამა თუ იმ უფლების თქვათ უფრო დაცვაში. თითოეულ ამ კომიტეტთან მიმართებაში უკვე ვთქვი, რომ ექსპერტები, დამოუკიდებელი ექსპერტებისგან შედგება, რომლებიც რა თქმა უნდა შერჩეული არის სახელმწიფოების წარდგინებით, ხელმომწერ სახელმწიფოებზე მაქვს საუბარი და თითოეულ კონვენციას აქვს გარკვეული დათქმა იმის თაობაზე, რომ თქვათ ზალაში შედის კონვენცია არა თქვათ ხელმომწერისთანავე უშუალოდ ერთი სახელმწიფოში, არამედ რამდენიმე სახელმწიფო უნდა მოაწეროს ხელი. ეს პირდაპირ კონვენციაში ახლა გათვალისწინებული რამდენი რაოდენობა არის საჭირო სახელმწიფოების, რომ იგი ამოქმედდეს და ზალაში შევიდეს და კონკრეტული რაოდენობის, ასე ვთქვათ, არსებობის შემთხვევაში სახელმწიფოების, რომლებიც ხელს მოაწერენ, უკვე შედის იგი ძალაში.
მინდა გითხრათ, რომ ასეთი კონვენციების უმრავლესობაზე ხელი მოწერილი აქვს ფაქტობრივად გაეროს წევრი სახელმწიფოების დაახლოებით 80%. ეს არის დაახლოებით მაჩვენებელი, რა თქმა უნდა. ანუ ძალიან იშვიათია ესეთი კონვენცია, რომელზეც თქვათ გაეროს ყველა წევრი აწერს ხელს, თუნდაც იგივე თავისი შიდა სახელმწიფოებრივი ნორმებიდან გამომდინარე და თავისი ტრადიციული და კულტურის, ასე ვთქვათ, კულტურული წესჩვეულებებიდან გამომდინარე, ვთქვათ. მე სხვათა შორის წინა მოკეთ ერთ-ერთ ლექციაზე წინა კვირაში ესეთი კითხვა დაამისვეს, რომ ბავშვთა უფლებების კონვენციაზე ყოველს ხელი მოწერილი აქვს თუ არა და რამდენად ხდება ამ ყოლაფრის დაცვა. ძალიან მიუხედავთ იმისა, რომ თემა ძალიან სათუთია და მნიშვნელოვანი ბავშვთა უფლებების კუთხით, ანუ მათი და უფლებების დაცვა ამ კონვენციაზე ნამდვილად არ აქვს გაეროს ყველა წევრ სახელმწიფოს ხელი მოწერილი. 136 სახელმწიფოს აქვს ხელი მოწერილი, რაც იმას ნიშნავს, რომ 191-დან 136 არის ფაქტობრივად 2/3, ხო, დაახლოებით. ანუ იმის თქმა მინდა, რომ მიუხედავად მნიშვნელობისა, რასაც იცავს ეს კონვენცია და რა სამიზნე ჯგუფზეც არის საუბარი, ყველა სახელმწიფო ყოველთვის არ აწერს ხელს ამ კონვენციებს, რადგანაც ამ კონვენციების ხელმოწერა უკვე ნიშნავს ვალდებულების აღებას, რომ თავისი ქვეყნის იურისდიქციის ფარგლებში ამ კონვენციით გათვალისწინებული ყველა უფლება იქნება დაცული და ამ დაცვას უზრუნველყოფს თვითონ სახელმწიფო. თვითონ კომიტეტებთან მიმართებაში საინტერესო ის არის, რომ თითეული ხელმომწერი სახელმწიფო ამ კომიტეტებს წარუდგენს ხელმოწერის შემდგომ, გარკვეული პერიოდის შემდგომ, გარკვეულ ანგარიშებს თავის ქვეყანაში ამ კონვენციის შესრულებასთან დაკავშირებით, ანუ ამ კონვენციით გათვალისწინებული უფლების დაცვასთან დაკავშირებით. ეს ანგარიშები, ანუ ესეთი კომიტეტები იხილავენ სამი სახის განაცხადებს. ეს არის სახელმწიფოთა ანგარიშები, რომელიც ზოგ კომიტეტში არის 2 წელიწადში ერთხელ, ზოგან 4 წელიწადში ერთხელ გააჩნია კომიტეტს თვითონ კონვენციით როგორ აქვს ეს განსაზღვრული. ასევე მეორე სახის განაცხადები, რომელსაც განიხილავენ, ეს არის სახელმწიფო სახელმწიფოს წინააღმდეგ და მესამე სახის განაცხადები, ეს არის ინდივიდი სახელმწიფოს წინააღმდეგ. ანუ მოკლედ რომ განმარტოთ თითოეული მათგანი რას ნიშნავს, ნუ ანგარიშები გასაგებია ახსენი რაც არის, თუმცა სახელმწიფო სახელმწიფოს წინააღმდეგ ნიშნავს, რომ ერთ სახელმწიფოს, რომელსაც ვთქვათ ხელი მოწერილი აქვს ამ კონვენციაზე, შეუძლია მეორე ხელმომწერი სახელმწიფოს წინააღმდეგ განაცხადის შეტანა, თუ ვთქვათ მოხდა ამ კონვენციით გათვალისწინებული უფლებების დარღვევა ამ მეორე ქვეყნის ტერიტორიაზე. მე რაც შეხება ინდივიდუალურ განაცხადებს წინააღმდეგ, ფიზიკურ პირში არ იგულისხმება მხოლოდ ადამიანი ერთი, შეიძლება იყოს ეს პირთა ჯგუფი, ან არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაცია, ან არასამთავრობო ორგანიზაცია და ასე შემდეგ. ანუ კონკრეტულად ყველა ის სუბიექტი, რომელიც არ არის სახელმწიფო თვითონ როგორც სახელმწიფოს შემადგენელი ნაწილი. თვითონ სახელმწიფო ორგანოებს, რა თქმა უნდა, არ აქვთ უფლება, რომ ზოგადად სახელმწიფოს შეუტანონ განაცხადი, ნუ არც რეგიონალურ ორგანიზაციებში და არც კომიტეტებში, იმიტომ რომ თვითონაც სახელმწიფოს წარმოადგენენ ამ შემთხვევაში. თუმცა სახელმწიფო ორგანოების მიერ, რომელიმე საჯარო სტრუქტურის მიერ დარღვეულ უფლებაზე, ფიზიკურ პირს თვითონ სახელმწიფოს წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, შეუძლია შეიტანოს განაცხადი. კომიტეტებთან მიმართებაში ყველაზე სუსტი წერტილი რაც არის, როგორც უკვე ახსენე, მათი გადაწყვეტილებათა იურიდიული ბუნება, რაც იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად ისინი განხილული განაცხადის, შეტანილი განაცხადის საფუძველზე აკეთებენ შესწავლის შემდგომ გარკვეულ რეკომენდაციებს, გასცემენ სახელმწიფოს მიმართ, რომელმაც უნდა გამოასწოროს რაღაც გარკვეული ღონისძიებები, გაატაროს დარღვევებთან დაკავშირებით, თუმცა მათ გადაწყვეტილებას იურიდიულად სავალდებულო ხასიათი იმას ნიშნავს, რომ თუ სახელმწიფომ არ შეასრულა აღნიშნული პირდაპირი სანქცია, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს დაშლის არ არსებობს. თუმცა იმის გამო, რომ ეს კომიტეტები თვითონ გაეროს წარუდგენს ხოლმე ანგარიშებს თვითონაც ყოველწლიურად და უნდა წარმოადგენოს ეს ანგარიშები, რომ სახელმწიფოების ანგარიშების შეჯამება უნდა გააკეთოს, გაეროს აქვს იმის ბერკეტი ფაქტობრივად, რომ ასეთ სახელმწიფოების მიმართ თუ არის ნამდვილად ძალიან ძიმე შემთხვევები ამ დარღვევების, გარკვეული ეკონომიკური სანქციებიც გამოიყენოს ამ კუთხით. რაც შეეხება თვითონ რეგიონალურ ორგანიზაციებს, რომელზეც უფრო მეტი მაქვს საუბრო, იმიტომ რომ ეფექტურიც უფრო მეტად არის ესეთი კონკრეტული მექანიზმები თავისი გადაწყვეტილებების ხასიათიდან გამომდინარე, როგორც უკვე ახსენე, ესეთი არის სამი. ეს არის ინტერამერიკული, აფრიკული და ევროპული კონვენციები თავიანთი მარეგულირებელი სასამართლო სისტემებით. პირველი რაც მნიშვნელოვანია, რაც მინდა რომ გითხრათ ამასთან დაკავშირებით, ეს არის, რომ პირველად შეიქმნა ევროპის საბჭოს ფარგლებში ევროპული კონვენცია 1950 წელს, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ხელმოწერილი არის 57 სახელმწიფოს მიერ. ანუ ევროპის გეოგრაფიულ საზღვარში არსებულ
47 სახელმწიფოს მიერ, მათ შორის რუსეთისა და თურქეთის მიერ. ამ სახელმწიფოებს შემთხვევით არ უსვა მხარს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს ის ორი სახელმწიფოა, რომელიც ყველაზე მეტად ბოროტად იყენებს დათქმის ინსტიტუტს და თქვათ, ასევე ცდილობს თავი აარიდოს ამ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებს, რომელიც მის წინააღმდეგ არის გამოტანილი. ამიტომ მისი ხაზგასმით ამას უსვა მხარს, რომ 47 სახელმწიფო, რომელთა შორის შედის რუსეთიც და თურქეთიც. ამ 47 სახელმწიფოს ვალდებულება, რა თქმა უნდა, არის ის, რომ კონვენციით გათვალისწინებული ყველა უფლება იქნას შესრულებული თავისი იურისდიქციის ფარგლებში და რა პრინციპებზეც ფუნქციონირებს ეს კონვენცია, ამასაც დეტალურად გეტყვით და აგიხსნით. და შემდგომ უკვე მოგვიანებით შეიქმნა 70-იან წლებში ინტერამერიკული სასამართლო და 80-იან წლებში 86 წელს შეიქმნა უკვე აფრიკული ქარტია თავისი სასამართლო სისტემით. გაგიკვირდებათ, მაგრამ ზოგადად ახასიათებდა, რომ გავაკეთოთ, ფაქტობრივად ერთნაირად ფუნქციონირებენ, ანუ სისტემა ერთნაირად ფუნქციონირებს, თუმცა 98 წლიდან უკვე ევროპულმა სასამართლომ გარკვეული ცვლილებების შეტანის შემდგომ, კონვენციაში ცვლილებების შეტანის შემდგომ გადაწყვიტა, რომ ორსაფეხურიანი სისტემა, ანუ კომისია და სასამართლო იყო, ჯერ კომისია განიხილავდა დასაშვებობის საქმეს და მერე არსებით განხილავდა სასამართლოს გადასცემდა, აი ეს ბიუროკრატიული მექანიზმი, რომ თქვათ, მოეხსნა და უფრო მალე მომხდარიყო საქმეთა განხილვა ევროპულმა სასამართლომ, ეს ორსაფეხურიანი სისტემა 98 წელს უკვე შეცვალა ერთსაფეხურიანი სისტემით, სადაც უკვე კომისია აღარ ფუნქციონირებს. თუმცა ეს ორსაფეხურიანი სისტემა ინტერამერიკულშიც და აფრიკულშიც არის დღესაც შენარჩუნებული. თუმცა რაოდენობაც საქმეების მინდა გითხრათ, რომ ფაქტობრივად მესამედი არის ევროპულ სასამართლოში შესულ საქმეებთან შედარებით ინტერამერიკულში და კიდე უფრო ცოტა არის აფრიკულ სასამართლოში. თვითონ სტატისტიკის მონაცემებს თუ გადავხედავთ, 50-იან წლებიდან დღემდე, ანუ დაახლოებით 70 წლის განმავლობაში შესრული საქმეების სტატისტიკას რომ გადავხედოთ, ძალიან დიდი მაჩვენებელი არის. თუმცა მინდა გითხრათ, რომ 9-ზე მეტი დაუშვებლად არის ცნობილი. თუმცა რა თქმა უნდა, ეს საქმეებიც სტატისტიკურ მონაცემში აისახება, რადგანაც ანუ გარკვეულწილად დასაშვებობის ეტაპს საკმაოდ დეტალურად გადის, თქვათ, ერთი მოსამართლისგან შემდგარი ეს ორგანო, ან სამკაციანი კომიტეტი, ან პალატაში განიხილება, ანუ შვიკაციან პალატაზე მაქვს საუბარი. თუმცა ამ დეტალებსაც უფრო მოგვიანებით მოგახსენებთ. ყველაზე დახვეწილი სისტემა მაინც აფრიკულმა კონვენციამ შემოგთავაზა და ეს არის განპირობებული იმით, რომ ფაქტობრივად მან გაითვალისწინა ყველა ის, თქვათ, ნაკლოვანება ან გამოვლილი ეტაპი, რაც გამოიერა ევროპულმა სასამართლომ და ინტერამერიკულმა სასამართლომ. ამიტომაც ბოლოს შექმნილია ეს მექანიზმი და ამ მექანიზმის შექმნა უფრო სრულყოფილად მოხდა, თქვათ, ვიდრე ევროპული სასამართლოსი. თუმცა ფუნქციონირების კუთხით, ან მოსახლეობის ინფორმირებულობის კუთხით, შესული განაცხადების რაოდენობით, რა თქმა უნდა, დასკვნა შეიძლება გავაკეთოთ იმის, რომ ევროპულ სასამართლოში უფრო მეტი განაცხადი შედის, უფრო ეფექტურია ის მისი გამოყენება, ვიდრე თქვათ იგივე სხვა რეგიონებში, როგორც აფრიკაში ან ინტერამერიკულ სასამართლოში ხდება. რა შეეხება ახლა თვითონ ამ სასამართლოთა და კონვენციათა გავრცელების და ფუნქციონირების პრინციპები რაც არის. პირველ რიგში ეს ყველას ეხება, თუმცა მე ევროპული სასამართლოს მაგალითზე გავაკეთებ ამ ძირითადი პრინციპების ახსნას თავისი кейსლოთი, იმიტომ რომ მაინც ჩვენთანაც ახლოს არის. საქართველოს 1999 წელს მოაწერა ხელი ამ კონვენციას და 2000 წლიდან შევიდა ძალაში მისი მოქმედება ჩვენს ტერიტორიაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ 2000 წლიდან უკვე საქართველოს სრულყოფილად არის ხელმომწერი სახელმწიფო ამ კონვენციის და ის ვალდებულია შეასრულოს კონვენციით გათვალისწინებული ყველა ვალდებულება, მათ შორის ამ არსებული უფლებების დაცვა. კონვენციას მე კი ვახსენებ, მაგრამ მას აქვს დაახლოებით 16 დამატებითი ოქმი, რომელიც არის უკვე ამ გარკვეული პერიოდის შემდგომ მიღებული დამატებითი ოქმები, რომლებიც ითვალისწინებენ როგორც ცალკეულ უფლებებს, რომელიც არ იყო ძირითად კონვენციაში გათვალისწინებული, ან პროცედურული ნორმების შეცვლას, ვადების შეცვლას და ასე შემდგომ. ის უფლებები, რომლებიც ვთქვათ პირველ დამატებით ოქმში მოცემული გვაქვს, საკუთრების უფლება, მაგალითად, ან განათლების უფლება, ხო? ეს უფლებებიც ანალოგიურად არის დაცული, როგორც ძირითად კონვენციაში შემავალი უფლებებიც. თუმცა ამ დამატებით ოქმებზე მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფოები ცალკე აწერენ ხელს და ზოგიერთ მათგან შეიძლება ზოგიერთ დამატებით ოქმზე არ ქონდეს ხელი მოწერილი. საქართველოს მინდა გითხრათ, რომ 16-ვე დამატებით ოქმზე ხელი მოწერილი აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ იღებს ვალდებულებას როგორც კონვენციით, ასევე მისი 16-ვე დამატებითი ოქმი ნაკისრი ვალდებულებების შესრულებაზე თავისი ტერიტორიული იურისდიქციის ფარგლებში. ეხლა როგორ მოქმედებს ზოგადად, რა პრინციპებზე დაყრდნობით მოქმედებს კონვენცია?
და ეს პრინციპები როგორ არის გამარტებული კიდე სასამართლო кейსებში. მე მინდა რომ ცოტა ინტერაქციული იყოს ჩვენი ლექციას და მე რაღაცა კითხვებსაც დავსვამ, თუ რამე ინფორმაცია გაქვთ თქვენს რომ თქვენი მოსაზრება გამოთქვათ ამ საკითხებთან დაკავშირებით და მე უკვე ან შევასწოროთ თუ რამე შეცდომით გაგვიგია, ანუ აქ არ არის საუბარი იმაზე, ვინ რას სწორად იტყვის, უბრალოდ რა ინფორმაციას გაგაჩნიათ, რომ ცოტა უფრო ასე ვთქვათ, მონოლოგის სახით არ იყოს ეს ლექცია და რაღაცა დებატებშიც რომ შევიდეთ. ერთ-ერთი ასეთი პრინციპი არის მოქმედება კონვენციის მოქმედება ყველას მიმართ. აი თქვენი აზრით ეს ყველას მიმართ მოქმედება რას ნიშნავს? თუ აქვს ვინმე ამაზე ინფორმაცია? ყველა ასაკის кейსის და რას ადამიანზე? დაახლოებით კი ეგეც შეიძლება იყოს, თუმცა ეგ უფრო ვიწროა. ხელმომწერი სახელმწიფოები ვალდებულები არიან, რომ შეასრულონ ნაკისრი ვალდებულებები. ყველას მიმართ, აი მაგას აღნიშნავს, ყველას მიმართ. ყველა ადამიანის მიმართ და ეს არ ეხება მხოლოდ იმ ქვეყნის მოქალაქეებს, რომლებსაც სახელმწიფოებსაც ხელი აქვთ მოწერილი ამ კონვენციაზე. მადლობა ნელიკო, მოკლედ ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფოებმა, რომლებმაც ხელი მოაწერეს ევროპულ კონვენციას და ასევე აფრიკის ქარტიას მოაწერეს ხელი, ანუ ანალოგიური არის სამივეზე, ხელმომწერი სახელმწიფოები ვალდებულნი არიან თავისი იურისდიქციის ფარგლებში. ყოფ ყველა ადამიანზე განუცხადოდ იმის არის უცხოელი მოქალაქე, თავისი ქვეყნის მოქალაქე თუ მოქალაქეობის არ მქონე პირი, ეს კონკრეტული უფლებები უნდა დაიცვან. ანუ არ აქვს მნიშვნელობა ვის მოქალაქეზეა საუბარი, მთავარია რომ ტერიტორიული იურისდიქციის ფარგლებში იყოს ხელმომწერი სახელმწიფოს, ანუ იურისდიქციის ფარგლებში. ანუ მაგალითისთვის, თუ ჩინეთის მოქალაქის უფლება დაირღვა საქართველოში, მას შეუძლია რომ ყველა რაღაცა კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემდგომ შეიტანოს განაცხადი საქართველოს წინააღმდეგ ევროპულ სასამართლოში, იმიტომ რომ საქართველო არის ის დამრღვევი სახელმწიფო ამ შემთხვევაში, რომელსაც ხელი აქვს მოწერილი კონვენციაზე და ამავდროულად არ მოახდინა. მაგრამ თუ საქართველოს მოქალაქის უფლება დაირღვა სიტყვაზე ჩინეთში, რა თქმა უნდა ჩინეთის წინააღმდეგ ვერ შეიტანს ევროპულ სასამართლოში, იმიტომ რომ ჩინეთს ხელი მოწერილი არ აქვს ევროპულ კონვენციაზე. ანუ თავარია რომ თავის ტერიტორიაზე დაიცვას ნებისმიერი ადამიანი. ყველა ამას ნიშნავს, ანუ აი ხატიამ რომ თქვა რაღაცა ნიშნების მიხედვით გამოყოფილად, ანუ არა მარტო მაგათ, რა თქმა უნდა ყველა ნიშნავს ყველა ადამიანს, რომელიც ხელმომწერი სახელმწიფოს ტერიტორიაზე იმყოფება. აი ძალიან მოკლედ. რა შეიძლება მეორეს პრინციპს, რომელიც მნიშვნელოვანია, ეს არის ტერიტორიული იურისდიქციის პრინციპი, რაც იმას ნიშნავს, რომ რამდენად აქვს შესაძლებლობა სახელმწიფოს თავისი ტერიტორიის ფარგლებში, ანუ დე იურე ტერიტორიაზე მაგ ამ შემთხვევაში საუბარი, რამდენად აქვს საშუალება რომ დაიცვას ეს უფლებები. აი მაგალითად, იცით რომ კვიპროსის ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებული არის თურქეთის მიერ, კვიპროსის და თურქეთის არის ხელმომწერი ამ კონვენციის, მაგრამ თუ დაიღვა კვიპროსის ტერიტორიაზე თქვათ ადამიანის უფლებები, ვის აქვს ვალდებულება რომ დაიცვას ეს უფლება, ანუ მოპასუხე მხარე ვინ იქნება? თურქეთი. თურქეთი. იბანთან არის, აფხაზეთში არის. იმიტომ რომ დაიურა ხელისუფლებას ახორციელებს ის. ანუ ეხლა ჩვენ ხო ვერ ვქნებით მაგალითად აფხაზეთში, რომ დავარო წარმოშოს იქნება რუსეთი. ხო და რა ქვია მაგას, რატო? საუბარი, როდესაც არის საუბარი ოკუპაციაზე, მნიშვნელოვანი არის რამოდენიმე ასპექტი, ზოგადად საერთაშორისო სამართალში. ერთ-ერთი არის ის, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას უნდა ახორციელებდეს და კონტროლის მექანიზმები, ანუ უშუალოდ ამ ხელისუფლების ხელში. ისმოდა ჩემი ხმა? არისმოდა ეკა. ფაქტობრივ კონტროლს უნდა ახორციელებდეს ხელისუფლება ოკუპაციური ტერიტორიაზე. ანუ ნიშნავანი, ნიშნავანი არის ის, რომ ფაქტობრივი კონტროლი ვის გააჩნია ამ ტერიტორიაზე. ანუ ის არის უფრო კმედითი, ხო, შესაბამისად. ამიტომ აუცილებელი არის დაადგინეს იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე, აი დე ფაქტო ვინ ახორციელებს ამ შემთხვევაში
ანუ ხელისუფლებას და არა ის, ვისაც დე იურე ეკუთვნის ეს ხელისუფლება, მაგრამ ფაქტობრივ კონტროლს, ეფექტურ კონტროლს ვერ ახორციელებს იმ ტერიტორიაზე. ამიტომაც არის ესეთი кейსი ლოიზიდუ თურქეთის წინააღმდეგ, რომელიც ეხება ეს ადამიანი იყო კვიპროსის, ანუ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები პირი, რომელიც თავისი საკუთრების უფლების შესახებ დაობდა თურქეთთან, იმიტომ რომ სწორედ მას უნდა უზრუნველეყო ის, რომ კონვენციით გათვალისწინებული ყველა უფლება ყოფილიყო დაცული იმ ტერიტორიაზე, სადაც ფაქტობრივ კონტროლს ახორციელებდა თვითონ. კარგი, გასაგებია ხო ამასთან დაკავშირებით? დიახ. კარგი, რაც შეეხება მესამე მნიშვნელოვან პრინციპს, ეს არის სახელმწიფოს პოზიტიური და ნეგატიური ვალდებულება, რაც იმას გულისხმობს, რომ ყველა ხელმომწერ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება არა მარტო თვითონ არ დაარღვიოს ადამიანის უფლებები, არამედ მესამე პირსაც არ მისცეს ამ უფლებათა დარღვევის შესაძლებლობა და დაიცვას მის ტერიტორიაზე არსებული აი ეს ყველა ადამიანი. თვითონ პოზიტიურ და ნეგატიურ ვალდებულებასთან მიმართებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმე, რომელიც მახსენდება, ეს არის ესე იგი ექიმების ასოციაცია ავსტრიის წინააღმდეგ, სადაც საუბარი იყო ასე იგი მშვიდობიანი აქციის დაშლასთან დაკავშირებით, ანუ ერთი მხარე, რომელიც აბორტის მომხრე იყო, მეორე მხარე, რომელიც იყო აბორტის მოწინააღმდეგე, მათ შორის მოხდა გარკვეული ფიზიკური შეტაკება, ასე ვთქვათ, და მოყვა ამ დემონსტრანტების გარკვეული ჯანმრთელობის დაზიანება, გარკვეული რამდენიმე ადამიანის, რომლებმაც წარადგინეს მერე უკვე განაცხადი ყველა, ასე ვთქვათ, კრიტერიუმის დაკმაყოფილების შემდგომ ევროპულ სასამართლოში, სადაც ევროპულმა სასამართლომ თავისი პოზიცია დაადგინა, რომ ეს კონკრეტული ნიშნავს იმას, რომ ამ თავისი პოზიცია არის ესეთი, რომ რეალურად ავსტრიის სახელმწიფოს უნდა მოეხდინა რეაგირება შესაბამისი ორგანოების მხრიდან, რომ თქვათ აი ამ მშვიდობიანი ასე თქვათ აქციის მონაწილეების უფლებები ყოფილიყო დაცული. ისინი დაობდნენ არა მარტო იმას, რომ შეკრების თავისუფლებაზე იყო პრობლემა და რომ შეუზღუდეს, არამედ ის, რომ თქვათ მიიღეს თქვათ ჯანმრთელობის დაზიანება, სადაც ფაქტობრივად ავსტრიულ პოლიციას უნდა მოეხდინა ამ უფლების დაცვა, თუნდაც იგივე, როდესაც ფიზიკური შეხლა-შემოხლა მოხდა აი ამ ორ დაპირისპირებულ ჯგუფს შორის. რა შეეხება ახლა სასამართლოს სტრუქტურას, მე როგორც გითხარით, ევროპული სასამართლოს მაგალითზე გავაკეთებ ამ ყველაფერს, სასამართლოს სტრუქტურას და როგორ ხდება ფორმირება მისი და როგორ ხდება თქვათ იგივე მოსამართლეების არჩევა, თითოეულ სახელმწიფოს აქვს უფლება წარადგინოს სამი კანდიდატი, რომელთაგანაც აირჩევა ერთი. თავდაპირველად იყო საუბარი, ანუ ეს არჩევის ვადებიც მინდა გითხრათ, რომ ადრე იყო განსხვავებული, ეხლა არის განსხვავებული, ადრე 6 წლის ვადით ირჩევნენ და ეხლა 9 წლის ვადით ვირჩევთ მოსამართლეს. ანუ თითოეულ ხელმომწერ სახელმწიფოს ყავს ერთი წარმომადგენელი მოსამართლე. ამ ეტაპზე ჩვენი არის ბატონი ლადო ჭანტურია, უკვე რამდენიმე წელია, 2-3 წელია. და ანუ პროცედურა არის ის, რომ თვითონ სახელმწიფო შიგნით ხდება კომპეტენტური ორგანოს მიერ შერჩევა რამდენიმე კანდიდატის და სამი კანდიდატი საბოლოო ჯამში მათის ესე იგი ასე ვთქვათ, წარდგინება იგზავნება უკვე ევროსაბჭოში, სადაც ხდება განხილვა ამ კანდიდატების და მათი არჩევა. რას აქვს მნიშვნელობა კანდიდატების შერჩევის დროს, ესე იგი მათ რეპუტაციას პირველ რიგში სამსახურებრივს, არ არის აუცილებელი, რომ მოსამართლედ მუშაობის რამე სტაჟი ქონდეს, მაგრამ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იურიდიული განათლების მქონე და გარკვეული სტაჟი უნდა ქონდეს თავის საქმიანობაში და თავის სფეროში მუშაობის. მინდა გითხრათ, რომ იმ შემთხვევაში სამივე კანდიდატს უყრიან კენს ხოლმე. თუ იმ შემთხვევაში ხმების რაოდენობა ერთნაირად მიიღო ორმა კანდიდატმა, მაინც ამ შემთხვევაში უპირატესობა ენიჭება ასაკით უხუცეს. რეალურად არის ისეთი შემთხვევები, სამწუხაროდ ჩვენ ქონდა ესეთი შემთხვევა, როდესაც კანდიდატი, წარგენილი კანდიდატები სამივე მიიღო უარი და მერე მეორეჯერ მოგვიწია, თქვათ, იგივე ახალ-ახალი კანდიდატების წარდგენა. რეალურად რას აქცევს ყურადღებას ევროპის საბჭო, როდესაც თქვათ ირჩევს ამ კონკრეტულ ადამიანს, მის მუშაობის გამოცდილებას და არა მარტო, ანუ მხოლოდ მის რეპუტაციას, არა რა თქმა უნდა, თუ რამდენად როგორ ინტერპრეტირებას უკეთებს, თუნდაც იგივე ადამიანის უფლებებს, როგორც ღირებულებებს და ასე შემდგომ. სხვადასხვაშორის ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლების, ასე თქვათ, წარდგენა. პრაქტიკიდან გამომდინარე, მაგრამ არა მარტო ჩვენი ქონეს, ზოგადად ვამბობ, უმეტესწილად არიან ყოფილი მოსამართლეები, ან თუნდაც იგივე სამართლის განხეთ მეცნიერები და ასე შემდგომ და ასე შემდგომ.
რაც შეიძლება თვითონ სტრუქტურას როგორ არის, როგორ მუშაობს ეს სტრუქტურა, გარკვეული ცვლილებების შეტანის შემდგომ 14 დამატებით ოქმში გარკვეული ცვლილებები შევიდა. თუ მანამდე 98 წლამდე იყო თქვათ კომისია და სასამართლო თავისი პალატებით, დღესდღეობით საქმეს განიხილავს ერთი მოსამართლე ან სამი მოსამართლის შემადგენლობით კომიტეტი, ან 7 მოსამართლისგან შემდგარი პალატა და ან 17 მოსამართლისგან შემდგარი დიდი პალატა. თითეული მათგანი რაღაც გარკვეული კომპეტენციებით სარგებლობს, აი ერთი მოსამართლის მიერ განხილულ საქმეს მიმართებაში ძირითადად, მაგრამ რა თქმა უნდა არა მხოლოდ, მაგრამ ძირითადად არის დასაშვებობის კრიტერიუმებზე ხდება ხოლმე გადაწყვეტილების მიღება. კომიტეტს შეუძლია როგორც დასაშვებობის კრიტერიუმების საქმის არსებითად განხილვაც, პალატასაც შეუძლია დასაშვებობა და არსებითად განხილვას ერთდროულადაც გააკეთოს და ან თანმიმდევრობით გააკეთოს. ხოლო რაც შეეხება დიდ პალატას, იგი განიხილავს განსაკუთრებულად მნიშვნელოვან საკითხებს და მინდა გითხრათ, რომ დიდ პალატას ნებისმიერ დროს შეიძლება გადაეცეს საქმე, რომელსაც იხილავს პალატა ან კომიტეტი, თუ ამის საჭიროება დადგა. თუმცა სახელმწიფოებს აქვთ იმის უფლება, რომ რომელმა პალატამაც დაიწყო თქვა საქმის განხილვა, იმას დაასრულებინონ და რაღაც გარკვეული არგუმენტაცია წარმოადგინონ იმის თაობაზე, რომ თქვათ მათ არ სურთ, რომ დიდ პალატას გადაეცეს ეს საქმე. არ გეგონოთ, რომ ეს არის ერთმანეთის სააპელაციო ან საკასაციო ფორმები, ეგეთი არ არსებობს ევროპის სასამართლოში. თითეული მათგანი დამოუკიდებლად ფუნქციონირებს და ერთი მეორის გადაწყვეტებას არ გადასინჯავს. ისინი არ გადასინჯავენ არც თქვათ შიდა სახელმწიფოებრივი ეროვნული სასამართლოების გადაწყვეტებებს, ეს არ არის მათი მიზანი. თავიდანვე უფრო სუბსიდიარული პრინციპით მუშაობენ, ამიტომაც ისინი უბრალოდ აძლევენ რეკომენდაციებს, სადაც ნამდვილად მიიჩნევა, რომ არის კონკრეტული დარღვევები და მათი ფუნქცია რა არის. როგორც კომიტეტები ისე იღებენ როგორც სახელმწიფო შორის განაცხადებს, ასევე ინდივიდუალურ განაცხადებს. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ასეთ სასამართლო ორგანოებში, ანუ განსხვავებით კომიტეტებისგან, რომლებიც უნივერსალური ორგანოები არის, აქ ჭარბობს თავისი სტატისტიკური მონაცემები, რომ ნახოთ, ჭარბობს ინდივიდუალური განაცხადები სახელმწიფოს წინააღმდეგ. რაც იმას გულისხმობს, რომ საკმაოდ კარგად იყენებენ ფიზიკური პირები ან ერთა ჯგუფები აი ამ თავიანთ უფლებას, რომელიც სახელმწიფოს მიერ არის თქვა ბოძებული იგივე კონვენციაზე ხელის მოწერით, რომ მათ შეუძლიათ თავისი სახელმწიფოს წინააღმდეგ შეიტანონ გარკვეული განაცხადი ევროპულ სასამართლოში, მხოლოდ და მხოლოდ იმ უფლების დარღვევაზე, რომელიც გათვალისწინებულია ევროპული კონვენციით. მნიშვნელოვანი რაც არის, დასაშვებობის კრიტერიუმები არის, რომელიც გაწერილი არის ასევე კონვენციის მიხედვით და ამ დასაშვებობის კრიტერიუმებში აუცილებელია თითქმის ყველა დაკმაყოფილებული იყოს გარკვეული გამონაკლისის გარდა და ამ გამონაკლისაც გეტყვით. პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ შიდა სასამართლოებრივი ყველა ასე იგი ინსტანცია იყოს ამოწურული შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმები ადამიანის უფლებათა დაცვის, რათა მიმართოს ფიზიკურმა პირმა შემდგომ უკვე საერთაშორისო სასამართლოს, ამ შემთხვევაში ევროპულ სასამართლოს. მეორე დასაშვებობის კრიტერიუმი არის, რომ საბოლოო, ანუ ეროვნული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებიდან არ უნდა იყოს გასული 4 თვეზე მეტი დრო. თქვენ თუ თქვათ რაღაცა ძველ ასე იგი სტატიებს ან წიგნებს გადახედავთ, იქ არის 6 თვიანი ვადა, რომელიც ასევე დამატებითი ოქმით იქნა შეცვლილი და 4 თვემდე არის უკვე შემცირებული ეს ვადა. და ასევე მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული საქმე არ განიხილებოდეს რომელიმე სხვა საერთაშორისო ორგანოში, აი მაგალითად კომიტეტში. თუ მე მაგალითად შემოქმედებასთან მიმართებით მინდა, რომ თქვათ ევროპულ სასამართლოში წარმოადგინო, ეს საქმე უკვე განხილული არ უნდა ჰქონდეს მაგალითად ადამიანის უფლებათა კომიტეტს, თუ ეხება რა თქმა უნდა მის კომპეტენციას. ანუ ორ საერთაშორისო ორგანიზაციაში ვერ იქნება განხილული ერთი და იგივე განაცხადი, ამაზე მაქვს საუბარი. ერთ-ერთი ასევე მნიშვნელოვანი დასაშვებობის კრიტერიუმი ეს არის, ის რომ მსხვერპლი უნდა იყოს სახეზე, ეს შეიძლება იყოს პირდაპირ ან იბი მსხვერპლი, მაგრამ კონფიდენციალური ან ანონიმური ვერაფრით ვერ იქნება წარმდგენი პირი, რომელიც დაობს თავისი უფლების შელახვაზე. იბი მსხვერპლზე საუბარი, როდესაც თქვა იგივე რეალური მსხვერპლი, ვინც არის, მას უკვე სიცოცხლის უფლება აქვს შელახული და თქვა მისი ნათესავი ან დაინტერესებული პირი, რომელიც წარმოადგენს თქვა განაცხადს მის ნაცვლად ამ შემთხვევაში, ხო? ანუ აუცილებელი არის კიდევ ერთხელ შევაჯამოთ მსხვერპლის არსებობა, რომელიც უშუალოდ შეიტანს ამ განაცხადს, ან იქნება იბი მსხვერპლი, რომელიც დაინტერესებული პირი ამ საქმეში. მეორე, შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმები მთლიანად უნდა იყოს ამოწურული, არ უნდა მოხდეს განხილვა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში ანალოგიური საქმის, არ უნდა იყოს განხილული და აუცილებლად უნდა იყოს 4 თვიანი ვადა დაცული. თუმცა გამონაკლისზე როცა საუბრობდი, საუბარია შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმების ამოწურვაზეც. ანუ
გამონაკლის შემთხვევაში თუ განცხადებელმა არგუმენტირებულად დაასაბუთა ის, რომ თქვათ, შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმების ამოწურვას არანაირი აზრი არ აქვს იმის გამო, რომ არის მიკერძოებული არა დამოუკიდებელი ამ შემთხვევაში და ასე შემდგომ, და თუ დაასაბუთებს, რომ აი ამ ყველა ინსტანციის გავლის პერიოდში შეიძლება მისი უფლებები კიდევ უფრო მეტად შეილახოს, თუ ამის არგუმენტაცია არსებობს, სასამართლოს აქვს უფლება მიიღოს გადაწყვეტილება და აი ამ ყველა მექანიზმის ამოწურვის გარეშე, აი პირველი ინსტანციიდანაც მიიღოს გადაწყვეტილება, რომ განიხილოს საქმე არსებითად და რა თქმა უნდა სხვა კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემთხვევაში გადაეცემა იგი შესაბამის ამ კომიტეტს, ამ პალატას განსახი. რაც შეეხება საქმის განხილვის პროცედურულ ნაწილს, საკმაოდ ესე იგი ისეთი დეტალურად არის გაწერილი თვითონ სასამართლოს რეგლამენტშიც, სადაც მოცემულია, რომ განაცხადის შესვლისთანავე მერე მან უნდა შეატყობინოს მოპასუხე სახელმწიფოს არსებული საქმის აღზრდის შესახებ და ელოდება 16 კვირის განმავლობაში აძლევს უფლებას, რომ სახელმწიფომ საპასუხო ესე იგი წერილობითი ფორმით მოამზადოს პასუხი თავისი არგუმენტებით და ძირითადად მინდა გითხრათ, რომ ევროსასამართლოს პრაქტიკაში უმეტესწილად არის წერილობითი დასაბუთებები, თუმცა ეს არ გამორიცხავს საქმის არსებითი განხილვის დროს თუ საჭიროება მოითხოვს მოწმეების და ექსპერტების დაკითხვას. ან იგივე და უფლების დამრღვევ სახელმწიფოში თუნდაც იგივე დელეგაციის წარგზანა, რათა ადგილზე მოხდეს გარკვეული მტკიცებულებების შესწავლა, ну, საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა. თვითონ ევროსასამართლოს მიერ საქმის განხილვა მინდა გითხრათ, რომ წლები შეიძლება გაგრძელდეს თვითონ საქმის სირთულიდან და გარემოებიდან გამომდინარე და ამ მხრივ მიიჩნევენ ზოგადად, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ და სასამართლოების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებში ეს ძალიან დიდი ნაკლი არის, რადგანაც შეიძლება აი ამ დროში გაჭიანურებამ საკმაოდ დიდი ზიანი მოუტანოს ადამიანს, სანამ ისე კი თავისი უფლების დარღვევამდე მივა ეს სასამართლო. რა თქმა უნდა, ევროპულ სასამართლოში, ან იგივე ინტერამერიკულ სასამართლოში, ან აფრიკულ სასამართლოში განაცხადის შეტანა არ არის ავტომატური გარანტია იმის, რომ ვთქვათ, დადგინდება, რომ უფლება დარღვეულია, თუმცა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა იმისთვის, რომ ადამიანმა იბრძოლოს თავისი უფლების დასაცავად. სასამართლო გადაწყვეტილების მიღების პროცესში ხმათა უმრავლესობით იღებს ეს პალატები და კომიტეტი გადაწყვეტილებას და რა თქმა უნდა განსხვავებული მოსაზრებაც ყოველთვის თანათვის გადაწყვეტილებას. თუმცა მნიშვნელოვანი ის არის, რომ საქმის განხილვის დროს პალატების შემადგენლობაში ყოველთვის არის ესე იგი ის მოსამართლე წარმოდგენილი, რომელი სახელმწიფოს წინააღმდეგაც განიხილავენ საქმეს. ეს მნიშვნელოვანი ასპექტი, ну ზოგიერთის მოსაზრებით არის ის, რომ კარგია, რომ ეს მოსამართლე წარმოდგენილია, რადგანაც უფრო კარგად იცნობს თავისი ქვეყნის საკანონმდებლო სისტემას, თვითონ სასამართლო სისტემას და ანუ უფლებათა დამცველ ორგანოებს. შესაბამისად, შეიძლება უფრო მეტად დაეხმაროს თავის კოლეგებს, რაც გადაწყვეტილების მიღებაში, ან თქვათ, უფრო დეტალური ინფორმაციის მიღებაში. თუმცა მეორე ნაწილის მოსაზრებით ეს შეიძლება იყოს ძალიან მიკერძოებული ამ მოსამართლის პოზიცია, რადგანაც იგი თავის დროზე თვითონ სახელმწიფომ წარადგინა ამ პოზიციაზე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მისი არ შემდგომ, როგორც ნებისმიერი მოსამართლე იგივე ეროვნულ დონეზე, ის უნდა, რა თქმა უნდა, თავის ფუნქციებს ასრულებს ნებისმიერი სახის მიკერძოების გარეშე და აბსოლუტურად დამოუკიდებლად უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას კონკრეტულ საქმესთან მიმართებაში. მოსამართლის აცილების საკითხი შეიძლება დადგეს მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით შეიძლება მოსამართლეს ჰქონდეს გარკვეული ინტერესი, წარმოადგენდეს უფრო ადრე ყოფილიყო დაინტერესებული პირი ან ჩართული ყოფილიყო ამ საქმის სამართალწარმოების პროცესში რომელიმე ეტაპზე. ამ შემთხვევაში შეიძლება რომ იქნას აცილება მიცემული მოსამართლისთვის. რაც შეეხება ხა სასამართლო გადაწყვეტილებებს და მათი აღსრულების პრაქტიკას, როდესაც სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას, იგი სავალდებულო არის დავაში მონაწილე სახელმწიფოსთვის, რომელსაც დაეკისრება პასუხისმგებლობა. თუმცა ერთი რაღაც რომ აღვნიშნოთ, ეს მექანიზმები არც ერთი არ იწვევს სისხლისამართლებრივ პასუხისმგებლობას, რადგანაც არ არის ეს სისხლისამართლებრივი დავის, ასე ვთქვათ, ფაქტორი სასამართლო ჰაგის განცხადებით, რომელიც აკისრებს, რა თქმა უნდა, როგორც ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას, ასევე ადგენს სახელმწიფოს პასუხისმგებლობას, მაგრამ სტრასბურგის სასამართლო, ან ინტერამერიკული სასამართლო, ან აფრიკული სასამართლო ძირითადად ადგენს მისი კონვენციით გათვალისწინებული უფლებები დაირღვა თუ არა და დარღვევის შემთხვევაში მოხდეს ამ ზიანის ანაზღაურება, თუნდაც იგივე მატერიალური სახითაც. საინტერესო ის არის, რომ ეს მატერიალური სანქციები, რაც არის ფინანსური სანქციები, რომელიც განისაზღვრება უფლების დარღვევის შემთხვევაში, იდენტური შეიძლება არ იყოს სხვადასხვა ქვეყნებში. მაგალითად, მსგავსი ანალოგიური საქმეების დონეზე განხილვის დროს შეიძლება
სიტყვაზე გერმანიის სახელმწიფოს უფრო მაღალი ფინანსური ანაზღაურება დააწესოს უფლების დარღვევისთვის, ვიდრე თქვათ იგივე საქართველოს ისევ და ისევ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობისა და მისი ბიუჯეტის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა. რაც ჩემი აზრით უფრო ეფექტურია, რადგანაც თუ ბიუჯეტში ეს თანხები არ არის, ფიზიკურად მისი აღსრულებაც ძალიან რთული იქნება, ხო? თუმცა რა თქმა უნდა, სხვა თვალსაზრისით რომ შეხედოთ, შეიძლება სამართლიანი არ იყოს ამ კუთხით ეს ზიანის ანაზღაურება. რაც შეეხება თვითონ გადაწყვეტილებათა მონიტორინგს, სახელმწიფო ვალდებულია გარკვეულ დაკისრებულ ვადებში მოახდინოს ამ უფლების დარღვევის ანაზღაურება მოხდეს, ანუ ზიანის ანაზღაურება და შეიძლება ეს არ იყოს მხოლოდ ზიანის ანაზღაურება, შეიძლება იყოს გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებების შეტანა თავის კანონმდებლობაში, რომელიც სხვათ იგივე არღვევს ან ხელს უწყობს ადამიანის კონკრეტული უფლების დარღვევას. აი ამ შემთხვევაში შეიძლება რომ განუმარტოს ევროსასამართლომ და ძალიან ბევრი кейსი არსებობს ამასთან დაკავშირებით, როდესაც სასამართლო მიუთითებს სახელმწიფოს რა კონკრეტული ღონისძიებები შეიძლება გატარდეს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. აი მაგალითად ერთი ეს кейსი მახსენდება. ეს არის დანია თურქეთის წინააღმდე, როდესაც დანია დაობდა იმას, რომ თავისი მოქალაქე თურქეთში პოლიციის მიერ დაკითხული იქნა ისეთი მეთოდების გამოყენებით, რომელიც უტოლდებოდა წამებას და არაადამიანურ მოპყრობას და ამასთან დაკავშირებით მოკლედ შეიტანა განაცხადი ევროპულ სასამართლოში. ფაქტების დადგენის შემდგომ სასამართლომ ეს საკითხი მოგვარების გზით დაასრულა, სადაც თურქეთმა აიღო ვალდებულება, რომ მატერიალური ზიანი აენაზღაურებინა ამ პირისთვის და ამავდროულად მიიღო გადაწყვეტილება გარკვეული ცვლილებების შესახებ კანონმდებლობაში და თურქული პოლიციისთვის გარკვეული ევროსაბჭოს მიერ დადგენილი ტრენინგების გატარებაში. ანუ რეალურად აი ასეთი სახის ღონისძიებებით შეიძლება დაეკისოს სახელმწიფოს და არა მარტო ფიზიკური პირისთვის, თქვა ზიანის ანაზღაურება იყოს მთავარი, ასე თქვა, გადაწყვეტილება სასამართლოს მიერ მიღებული. ეს ძალიან მოკლედ რაც შეიძლება თქვა ევროსასამართლოზე თქვა. ეხლა ცოტა რომ გავშალოთ იგივე ინტერამერიკულ სასამართლოზე ცოტა ინფორმაციას მოგაწოდოთ, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია ნაკლებად ხელმისაწვდომია ხოლმე ქართველი სტუდენტებისთვის. ინტერამერიკულ სასამართლოსთან მიმართებაში საინტერესო ის არის, რომ ევროსაბჭოს მსგავსად ეს არის ამერიკის სახელმწიფო ორგანიზაციაში შემავალი სასამართლო სისტემა, რომელიც ამერიკის ორივე ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკის კონტინენტებს აერთიანებს და ამ სახელმწიფოების, ამ ტერიტორიაზე მდებარე სახელმწიფოებთან მიმართებაში აქვს იურისდიქცია, თუმცა ხელმომწერ სახელმწიფოებს მაქვს, რა თქმა უნდა, საუბარი ამ შემთხვევაში და ძალიან საინტერესო ფაქტი ის არის ინტერამერიკულ სასამართლოსთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ კონკრეტულ კონვენციაზე ხელი მოწერილი არ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ფაქტობრივად ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საინტერესო მოდელი და მოწინავე სახელმწიფოს წარმოადგენს სწორედ ამერიკის შეერთებული შტატები. თუმცა საინტერესო ის არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ფაქტობრივად ფინანსურად ხელს უწყობს ინტერამერიკული სასამართლოს ფუნქციონირებას, თუმცა არ იღებს ვალდებულებას კონვენციით გათვალისწინებული უფლებების დაცვისთვის აი ამ სასამართლოს წინაშე. რეალურად დღესდღეობით კონვენციას ყავს 25 ინტერამერიკულ კონვენციას ყავს 25 ხელმომწერი სახელმწიფო და მათი კომპეტენციებიც როგორც ევროპული სასამართლოსი არის, როგორც ინდივიდუალური განაცხადების განხილვა, ასევე წევრი სახელმწიფოების ხრიდან ერთი სახელმწიფოს და მეორე სახელმწიფოს მიმართ გარკვეული განაცხადის განხილვა. რაც შეეხება თვითონ სასამართლო საქმეებს, ასე ვთქვათ, რომელიც განხილული იქნა ამ სასამართლოების მიერ, როგორც უკვე გითხარით, ევროპულ სასამართლო, ასე იგი, მოწინავე არის რაოდენობით და მოცულობით იმ საქმეებისა, რომლებიც განხილული არის. 2018 წლის მონაცემებს თუ ნახავთ, იმის შემდგომ ამდენად არ გამომიკრევია, 2018 წლის მონაცემებით სასამართლოში შესული არის დაახლოებით 700,000. ბატონო? მოკლედ 2018 წლამდე განხილული აქვს სასამართლოს დაახლოებით 700,000 განაცხადი. აქედან უმეტესობა აქვს დაუშვებლად ცნობილი, მინდა გითხრათ, ხოლო არსებითად განხილული აქვს 35,000 განაცხადი. ანუ საქმე დასრულებულ საქმეებზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. რა თქმა უნდა, გაცილებით ნაკლები არის თვითონ ინტერამერიკული სასამართლოს მიერ განხილული საქმეები და ფაქტობრივად ძირითადად დომინირებენ ისეთი სახელმწიფოები, როგორიც არის კოლუმბია, მექსიკა, გვატემალა და ასე შემდგომ. თვითონ მონაცემებს თუ გადავხედავთ სასამართლო სტატისტიკის, აქაც დაახლოებით, ანუ შექმნიდან დაახლოებით
2017 წლამდე განხილული საქმეების რაოდენობა არის სულ მხოლოდ და მხოლოდ დაახლოებით 94000 საქმე, რომელთაგანაც უმეტესობა არის დაუშვებლად ცნობილი. ხოლო თვითონ განხილული დასრულებული საქმეების რაოდენობა ნამდვილად ახლა ამ ეტაპზე არ ვიცი. რაც შეეხება აფრიკულ სისტემას, რომელიც 80-იან წლებში შეიქმნა, 86 წელს შევიდა ძალაში აფრიკული ქარტია და მას შემდგომ შეიქმნა სწორედ აფრიკული სასამართლოც. აქ საინტერესო ის არის, რომ მის შემადგენლობაში შედის ანუ აფრიკულ კომისიაზე მაგ ჯერჯერობით საუბარი, იმიტომ რომ ორსაფეხურიანი არის, შედის 11 დამოუკიდებელი ექსპერტი, რომელთაც 6 წლის ვადით ირჩევენ და როტაციაც ხდება იმ სახელმწიფოების შემადგენლობიდან, რომელ სახელმწიფოებსაც ხელი მოწერილი აქვთ ამ კონვენციაზე. ანა როგორც ასევე ევროპულ სასამართლოს როგორც გააშია, ისიც განიხილავს როგორც ინდივიდუალურ განაცხადებს, ასევე სახელმწიფოთა შორის განაცხადებს, თუმცა კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ ფაქტობრივად დღეისთვის დაახლოებით 53 სახელმწიფოს ხელი წერილი აქვს აფრიკაში ამ კონკრეტულ კონვენციაზე, თუმცა რატიფიცირებული აქვს და 25 სახელმწიფოს მხოლოდ და მხოლოდ, ანუ ძალაში მათთვის შესულია შესულ სახელმწიფოთა რიცხვს წარმოადგენს 25 სახელმწიფო. რაც შეეხება თვითონ სტატისტიკას, ანუ სხვა რომელ 25 სახელმწიფოს აქვს? დეტალურად ნახავთ, ყველა არ მახსოვს ახლა რომელ 25 სახელმწიფოს აქვს ხელი მოწერილი, თუ ანუ ძალაში შესული რომელთანაც არის, თუმცა 53 სახელმწიფო, რომელსაც ხელი მოწერილი აქვს, მაგრამ ბოლომდე რატიფიცირებული რომ არ არის, მათთვის ძალაში არ არის შესული. ამ სახელმწიფოებიდან მე როგორც მახსოვს ეგვიპტეს, მაროკოს, ალჟირს და სამხრეთ აფრიკას, როგორც მახსოვს აქვს ნამდვილად ძალაში შესულია მათთვის, თუმცა დანარჩენი ხა 25 სახელმწიფო ზეპირად ნამდვილად არ ვიცი. ა გასაგები მაგრამ. კარგი. რაც შეეხება ეხლა თვითონ კიდე ერთი საკითხი რაც მნიშვნელოვანი და ამით ამოუწურავ თემას, თვითონ ამ სასამართლოების მსგავსება სწორედ იმაში მდგომარეობს, თითოეული მაგალითს რომ რეგიონებთან არის დაკავშირებული, უშუალოდ თავიანთი მარეგულირებელი კონვენციები გააჩნია და მათი ფუნქციები არის ფაქტობრივად იდენტური იმ გეოგრაფიულ არეალში, სადაც ფუნქციონირებენ. განსხვავებით კომიტეტებისგან ან უნივერსალური ორგანიზაციებისგან, მათი ასევე საერთო დამახასიათებელი ის არის, რომ მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებები არის სავალდებულო შესასრულებელი იმ სახელმწიფოებისათვის, ვის წინააღმდეგაც გამოტანილი არის ეს გადაწყვეტილება და ვისაც აკისრებს გარკვეულ პასუხისმგებლობას. კიდე ერთი საკითხი, რომელიც მე მახსენენ თავში თურქეთს და რუსეთთან დაკავშირებით, ყველა საერთაშორისო ხელშეკრულება ალბათ იცით, რომ დათქმების ინსტიტუტს მოიცავს, თითოეულ სახელმწიფოს შეუძლია დათქმა გააკეთოს კონკრეტულ კონვენციაზე ან კონვენციაში არსებულ კონკრეტულ დებულებაზე, რომელიმე მუხზე, რომელიც მის კანონმდებლობასთან შეიძლება წინააღმდეგობაში მოდიოდეს და შესაბამისად არ იყოს მისაღები მისთვის. ეს დათქმები შეიძლება იყოს თავიდანვე გაკეთებული ან შეიძლება იყოს თქოს საგანგებო ან საომარი მდგომარეობის დროს გაკეთებული და მინდა გითხრათ, რომ თურქეთმა სწორედ რამდენიმე წლის წინ, როდესაც სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა დაადგინა, ამ პერიოდში 90 დღის ვადით შეზღუდა ევროპული კონვენციის მოქმედება, რაც გულისხმობდა იმას, რომ ამ პერიოდში, ანუ დათქმის გაკეთების პერიოდში შეჩერებული იყო კონვენციის მოქმედება და იმ პერიოდში ჩადენილი ყველა უფლების დარღვევა რჩებოდა ფაქტობრივად საერთაშორისო მექანიზმის დაცვის გარეშე. ანუ შიდა სახელმწიფოებრივი რესურსის ამოწურვის შემდგომ ამ პერიოდში ჩადენილ დანაშაულზე ფიზიკურ პირებს არ შეეძლოთ მიემართათ თქვათ ევროპული სასამართლოსთვის თურქეთის შემთხვევაში, ხო? ანუ ეს კონკრეტული მინუსიც რა თქმა უნდა გააჩნია, თუმცა ჩვეულებრივი მიღებული დათქმის ინსტიტუტი და თუ სახელმწიფო ამას ბოროტად იყენებს, ნუ ფაქტობრივად ამის მექანიზმი რომ თავიდან ავიცილოთ ეს არ აკვაპს. ანუ ეს სისტემებში ასე ვთქვათ რომ ჩავთვალოთ თვითონ მექანიზმებთან და კონვენციებთან დაკავშირებით. თუ რამე კითხვები გქაქვთ ახლა, მზადვა რომ ამ კითხვებს უპასუხო. ერთი კითხვა გამიჩნდა თუ შეიძლება. მიახსენე. ანუ კარგად თუ არ მიგისმენთ და არ ვიცი ამ საკითხზე ისაუბრეთ თუ არა, მაინტერესებს რა ხდება იმ შემთხვევაში თუ ანუ სახელმწიფო ნაკისრევალდებულება არ შეასრულა, ვთქვათ ზიანის სანაზღაურება ან რაღაც რა ბერკეტები არსებობს, ანუ კი ბატონო, აი ევროსაბჭოსთან მიმართებაში როცა საუბარი არის, მინისტრთა კომიტეტი ვალდებულია რომ აკონტროლოს და ზედამხედველობა გაუწიოს იმ სახელმწიფოებს, რომელსაც სასამართლომ დააკისრა გარკვეული ვალდებულებების შესრულება. ეს ასრულება ძირითადად სახელმწიფოების მიერ პრაქტიკაში ხდება. გამონაკლისი შემთხვევები ძალიან იშვიათი და ეს არის ძირითადად რუსეთთან მიმართებაში, მინდა გითხრათ, და ასევე თურქეთთან მიმართებაში შეიძლება ცოტა არის, მინდა გითხრათ, უფრო ასრულებს ხოლმე დაკისრებულ ვალდებულებებს, თუმცა მექანიზმი რაც შეიძლება არსებობს, ეს არის ეკონომიკური სანქციები, რომელიც მოსდევს თქვათ იგივე შეუსრულებლობას გარკვეული ვალდებულებებისა რა ამ შემთხვევაში. თუმცა
მეტი სხვა მექანიზმი იმის როცა კონტროლს უწევს და იღებს გარკვეულ სანქციას ამასთან მიმართებაში, თუმცა ეკონომიკურ სანქციებზე მას აღარ, თუმცა ის რომ ვთქვათ სახელმწიფოს შემთხვევაში ევროპულ სასამართლოზე რამე ვთქვათ იგივე პასუხისგებლობა დააკისროს სხვანაირი სახით, როგორც ვთქვათ ჰაგის სასამართლოს შეუძლია მსგავსი პასუხისმგებლობის დამკისრებელი ორგანო, ეს კონკრეტული ორგანიზაცია არ არის. მადლობა. დიახ. სხვა კითხვები? თუ კითხვები აღარ არის, ძალიან გისმენთ. თქვენ ახსენეთ აი დათქმების შესახებ, როცა მე თურქეთის მაგალითი ახსენეთ, როცა თურქეთმა ომიანობის დროს წელიწადს ომიანობის დროს არა. საგანგებო მდგომარეობის. საგანგებო მდგომარეობის დროს შეაჩერა საერთაშორისო სამართლებრივი დაცვის მექანიზმებით მოქალაქეების დაცვა. თუ გახსენდებათ მსგავსი ფაქტი საქართველოს შემთხვევაშიც და თუ გვაქვს ისეთი დათქმები გაკეთებული. იცით რა არის თვითონ კონვენციასთან მიმართებაში ნამდვილად არ მახსენდება მსგავსი აი ამ ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაზე ჩვენ არ ქონია დათქმა გაკეთებული ამ კუთხით. პირიქით მე ვახსენე კიდევაც რომ ფაქტობრივად ჩვენ თავიდანვე ყველა დამატებით ოქსე ხელი მოწერილი გვაქვს მიღებისთანავე ამ დამატებით ოქსებს რომ მიიღებდნენ ჩვენ ფაქტობრივად ყველაზე გვაქვს ხელი მოწერილი და ასე თქვა ვალდებულება აღებული ამ კუთხით. თუმცა რაც შეეხება თვითონ აი მსგავს დათქმას, რასაც მე თურქეთზე მაგალითად მოგიყვანეთ, ალბათ ხვდებით რომ ეს პოლიტიკური თემატიკა არის, ძირითადად არა მარტო სამართლებრივად განპირობებული, არამედ პოლიტიკური გეზის განმაპირობებელი, ერთთან ერდოღანის პერიოდი იყო, ზუსტად ამ პერიოდში მოხდა ეს და ალბათ მისი პოლიტიკური გეზი რომ გავაანალიზოთ, ხვდებით კიდევაც ალბათ რატომაც იყო ეს დათქმა გაკეთებული. დათქმა იყო გაკეთებული ზუსტად იმისთვის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გაათავისუფლეს სამსახურიდან იმ პერიოდში, თქვათ იგივე გარკვეული თავისუფლების აღკვეთა იყო უკანონო ძალიან ბევრის, რაც პირდაპირ პოლიტიკური შეხედულებებიდან გამომდინარეობდა და ამის ასე ვთქვათ საერთაშორისო სასამართლოში აი ამ უფლებების დარღვევასთან მიმართებაში იმის რომ განაცხადების ასე ვთქვათ რაოდენობა უფრო შემცირებული იყო და ამის საშუალება არ ქონოდათ, ამიტომაც იქნა ანუ ვალდებულება მოიხსნა ვთქვათ თურქეთმა ამ შემთხვევაში რომ ამ კონვენციით ნაკისრი ვალდებულებები არ შეესრულებინა აი ამ კუთხით. თუმცა მინდა გითხრათ რომ არაფერი არ დაურღვევია სამართლებრივ ჩარჩოში თუ გადავხედავთ, იმიტომ რომ ეს დათქმის ინსტიტუტი ჩვეულებრივი მოქმედი ინსტიტუტი არის სამართალში. თუმცა საქართველოსთან მიმართებაში მსგავსი არ მახსენდება, მაგრამ საომარია საგანგებო მდგომარეობის დროს აბსოლუტურად ლეგიტიმური უფლება აქვს ნებისმიერ სახელმწიფოს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე შეაჩეროს რომელიმე საერთაშორისო ხელშეკრულების ან რამდენიმე სიერთად ვთქვათ მოქმედება. ამაში სამართლებრივი თვალსაზრისით გაუმართლებელი არაფერი არა, თუმცა არგუმენტაცია რა თქმა უნდა უნდა არსებობდეს ამისი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მარიამ ესეთ საინტერესო ლექციისთვის და ინფორმაციული, საკმაოდ რთული არის ზოგადად საერთაშორისო პრაქტიკასთან დაკავშირებით მასალების მოძიება განსაკუთრებით ამერიკის მიმართულებით, შტატების მიმართულებით, იმიტომ რომ ქართულად თითქმის არ არის. და მსმენელებს ძალიან დიდი მადლობა, რომ ერთგულად ესწრებიან ჩვენს მიერ ორგანიზებულ ლექციებს და დაგემშვიდობებით და ბედნიერ ერთი განცხადება რომ გავაკეთოთ ეკა თქვენი ორგანიზაციის ფარგლებში რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ბევრი სტუდენტი აქ წარმოდგენილი და ეკას კი აქ ნამდვილად ძალიან დიდი გამოცდილება ჩვენთან ურთიერთობის და ჩვენი გუნდის ასე ვთქვათ ვინც ვთქვათ აი ამ მიმართულებით მუშაობს. უბრალოდ თუ იქნება საშუალება ეკატერინეს აი ვთქვათ იგივე სოციალური ქსელის მეშვეობით და ამ ორგანიზაციის ქსელის მეშვეობით რომ გაკეთდეს გარკვეული ასე ვთქვათ ინფორმაციის გავრცელება კრებულებთან დაკავშირებით, სადაც იგივე ამ თემატიკასთან მიმართებაში მათ შეუდებ გარკვეული სტატიების შექმნა, რომელშიც დავხმარებით კიდევაც და დავბეჭდავთ კიდევაც რა. დიახ, ქალბატონო მარიამ, ამ საკითხზე ჩვენ ვისაუბროთ, ჩამოვაყალიბოთ და ჩვენ აუცილებლად დავდებთ ჩვენს გვერდზე სტუდენტებსაც ხმას აუცილებლად მივაწყდით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა რომ ამდენი დრო დამითმეთ და პირველ რიგში ეკატერინეს რომ ჩათვალა საჭირო დრო, თქვათ მე მოვეწვი იგივე საჯარო ლექციაზე. დროებით. ლექციის ჩანაწერს განვათავსებთ ჩვენს Facebook გვერდზე და შეგიძლიათ ხოლმეორედ ნახოთ. ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა, ნახვამდის. აბა ბედნიერი შობა ახალი წელი ყველას. მადლობა, ნახვამდის. თქვენც მადლობა, ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის.